მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის პოდკასტი DS-ი, ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის ნატუკა ნაცხვიშვილი, იგივე აინე მერმე. ნატუკა. მოგესალმებით. მადლობა, რომ არ ჩაუბროს ერთსაში მოგვიწვია. და ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთვის დრო გამონახე. მადლობა თქვენ. მოკლედ, ჩვენს პოდკასტს ასე ვიწყებთ ხოლმე, რომ პატარა ბიოს ვთხოვთ, რომ გაგვიზიაროს მუსიკოსმა, როგორ დაიწყე, როგორ მიმდინარეობს და საით ფიქრობ, რომ წაგიღებს მუსიკა და თუ შეგიძლია რომ გაგვიზიარო ეს ისტორია. ეს მაგ ძალიან ბევრჯერ მოყოლინ, მაგრამ ძალიან მიყვარს და მზად ვარ რომ კიდე მოგიყვეთ. პრინციპში რომ ამბობენ ხოლმე რაღაცა დაბადებიდან მღეროდი და რაღაცები მე ეგ შემთხვევა არ ყოფილვარ. იქიდან დაიწყო რომ 14 ალბათ 13-14 წლისებმა მე და ჩემმა ახლო მეგობრებმა დავიწყეთ, ну როგორც ყველამ ალბათ რაღაცა მუსიკის ძიება და მოსმენა და ყველას ეგრევე მოგვინდა რომ ქონოდა ბენდი, მაგრამ ეს არ მოხდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისინი სხვა გზით წავიდნენ და მე დავიწყე გიტარაზე დაკვრის სწავლა, იმიტომ რომ მინდოდა ბასისტობა. მაგრამ ჩემმა სწავლებელმა მითხრა რომ თავიდანო გიტარით დავიწყეთო რომ ეს ანაბანა ისწავლაო და მე გადავიდეთო ბასზეო და ну ისე მოხდა რომ მე გიტარას შევრჩი, იმიტომ რომ ძალიან შემიყვარდა. მაგრამ თავიდანვე რატომღაც არ ვიცი ორი აკორდი რო ვისწავლე ეგრევე გადავწყვიტე რომ უნდა მეწერა სიმღერები და ну ეგრევე რაღაცა ძიებაში წავედი რომ მოდი ახლა ამ სამი აკორდით რისი გაკეთება შეგვიძლია. მე მოხდა ისე რომ 15 წლის ვიყავი ალბათ რომ დამირეკა ზურაჯიშკარიანმა და მითხრა რომ წითურ ბასისტს ვეწეფო და მაშინ იყო ჯგუფი ევა. და ისე რომ მე დაკვრა არ ვიცოდი, წავედი ძალიან ისე ყოჩაღად და დავიწყე დაკვრა ამ ჯგუფში. მე იყო კონფუჯანკი, ხო, რომელშიც უკრავდი ასევე ბასზე, ოღონდ გაგრძელდა ცოტა ხანს. მაგრამ ნუ პრინციპში მაქედან დაიწყო ეს რაღაცა ჩემი ბენდთან ურთიერთობის სიყვარული და რაღაცა კოლექტივში დაკვრის და ნუ მე წამოვედი და მე დავიწყე მარტო დაკვრა. და ნუ მე მაქედან მოდის, აი უკვე ძალიან ბუნდოვნად მახსოვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც მოდიოდა რა ამ დღის განმავლობაში სულ უკრავდი, სულ წერდი მუსიკას. ხან უფრო აქტიური ვიყავი, ხან ნაკლებად, იყო ძალიან ბევრი კოლაბორაცია, ჩემს საყვარელ მუსიკოსებთან და ძალიან ბედნიერი ვარ ამით და ნუ რაღაცნაირად ესე გაგრძელდა მოვედით დღემდე რა და ეხა რა ხდება, აი მაგაზე ცოტა ესეთი ზუსტი პასუხი არ მაქვს. ეხაც ისევ აქტიურად ვწერ მუსიკას, აქტიურად ვუკრავ ჩემს ახლანდელ ბენდთან ერთად და აი ეხა არის ის ეტაპი, როცა ვფიქრობ როგორ გაგრძელდეს ეს ამბავი. იმიტომ რომ რაღაც ბევრი რაღაც იცვლება და დამოკიდებულება იცვლება მუსიკისადმი და ყველაფრისადმი და ეხა ნუ ეგ პერიოდია რა. ოკეი. ისე თვითონ მუსიკალურ ინდუსტრიაში ძალიან დიდი ხანია რაც ხარ. ну ეგრე გამოდის კი. ბატონო 15 წელი მაინც იქნება, მე მგონი თუ მეტიც. და მაგ თემას მინდა შევახოთ და მაინტერესებს რამე სხვაობას თუ გძნობ, რაც თქვა ადრე იყო, თქვა 15 წლის წინ, როცა დაიწყე. ან ეხა თვითონ მუსიკალურ ინდუსტრიაში რამე თუ შეიცვალა, რადგან იტყოდა რომ აუ რა კარგია რომ აღარ არიან რაღაც ეგეთი. თუ კრიტიკული სიტუაცია არის. არა, იცი რა, მაშინაც რაღაცა მე ვიყავი სხვა ალბათ მაშინ პატარა როცა ვიყავი და უფრო რაღაცა რომანტიზებული იყოს შეიძლება ჩემთვის ის პერიოდი რაღაცა 2000-იანები, მაგრამ მე რაც არ მომწონს ვერ ვიტყვი, მაგრამ რაზეც გული მწყდება ის არის, რომ აი იმ თაობის მუსიკოსები, რომლების მოსმენითაც ჩვენ ვიზრდებოდით ქართველი მუსიკოსები ნაკლებად უკრავენ ახლა, ნაკლებად შეგიძლია წახვიდე და მოусმინო ლაივში რა, ანუ ეს რაღაცა ერთი თაობა, რომელიც იყო, თითქოს რაღაც გაქრა, გაიწოვა, აღარ არიან, აღარ უკრავენ და ну ეგ ჩემთვის იმის ინდიკატორია, რომ უბრალოდ იმდანად არ იყო მათთვის ხელშეწყობა და იმდანად ვერ განაგრძეს აქტიური მოღვაწეობა, ბევრმა რაღაცა სხვადასხვა მიზეზების გამო, ზოგს რაღაცა პირადი პრობლემები ჰქონდა, ზოგს ფინანსური და უბრალოდ შეუძლებელი იყო, რომ ესე მუსიკით გაეგრძელებინათ ცხოვრება მარტო და ну აი ეს ხალხი რო აღარ არის, ცოტა გული მწყდება მაგაზე და ისე მგონია რომ 2000-იანებში თქვა უფრო მეტი მხარდაჭერა იყო მუსიკოსის მიმართ, თუნდაც ფინანსური, თუ მაშინაც უფრო ენთუზიაზმზე იყო ისე. არ მგონია, მაშინაც ენთუზიაზმზე იყო, უბრალოდ თითქოს მეტი იყო ენთუზიაზმი, მაგრამ ეგრეც ვერ იტყვი რა, ესეთი კონკრეტული ცვლილებისის არ მაქვს, ახლა მე შეგრძნება ამაზე რომ ვფიქრობ რა, ანუ ვერ ვგრძნობ ყოველ შემთხვევაში რაღაც ესეთი რადიკალური ცვლილებებია.
პრინციპში ცოტა მიჭირს კიდეც იმაზე ლაპარაკი რა შეიცვალა ესე რა. უფრო მეტი მუსიკოსია, ეხლა უფრო მეტი ჟანრია, უფრო მეტი თავისუფლება არის თითქოს არჩევანის, მაგრამ და თითქოს ეს რაღაც home studios თემაც რაც უფრო შემოვიდა და თითქოს უფრო მეტი წვდომა გაქვს რაღაცებზე 2000-ში მე მაგ პერიოდში არ ვიყავი ესე აქტიური მაგ სივრცეში მაგრამ მგონია რომ რაღაცა უფრო რაღაცა სამეგობრო რაღაცა ბენდები რაღაც ესეთ შეკრებები იყო ხოლმე უფრო ესე აღვიქვა ჩემგონებას შეიძლება ვცდები მაგრამ ეხა იქიდან გამომდინარე რომ ძალიან მარტივი გახდა თითქოს მუსიკის გაკეთებაც იქიდან გამომდინარე რომ ზოგი მართლა რაღაცა მობილურში ან რა ვიცი ზოგი მართლა მობილურში საკეთებს ზოგი მუსიკას რაღაც თითქოს უფრო ბევრი მუსიკოსია მაგის ნიადაგზე შეიძლება ну ის რაღაცა ძველი აიდის მუსიკოსი როგორც შენახსენა წინაზე სანამ ჩავწერას დავიწყებდით რომ აი ზუსტად შენ თქვა როგორ გიყვარს ეგ რაღაც ბენდებში დაკვრა მაგრამ თითქოს ეგ კულტურა ნაკლებად არის ხა და უფრო უმეტესად რაღაცა ლეპტოპში home studio-ში ჩემსდაი და შესაბამისად რაღაცა უფრო მასობრივად ხდება მუსიკის წარმოება ვიდრე თქვა ადრე ხდებოდა. რაც კარგია, იმიტომ რომ რაც უფრო დიდია მეტია არჩევანი, მით უფრო ვითარდება და იხვეწება ხო რაღაცა სფერო, მაგრამ ხო, home studio პრინციპში ადრეც იყო, ადრე პირიქით უფრო მეტი იყო და რაღაცა ყველა სახში აკეთებდა, რაღაცა კუსტარულად თუ როგორც ვისაც როგორ შეეძლო, მაგრამ ეხლა ტექნიკურმა რაღაცა შესაძლებლობებმა მოიტანა ის, რომ კი უფრო მეტი მუსიკოსი გაჩნდა, უფრო მეტი დამოუკიდებელი არტისტი გახდა და ეგ კარგია, მაგაში მე ვერაფერს უც ვერ ვხედავ აბსოლუტურად პირიქით. მშვენიერი. მე მაინტერესებს ეს რაღაც. ერთ-ერთად ძველ ინტერვიუში ახსენებ, რომ ჩემი ინსტრუმენტი გიტარა არის. და მინდა რომ გაიხსენო პირველი შემთხვევა, როცა მან გიტარა იყიდე ან გაჩუქეს, ან როცა მიხვდი, რომ აი შენი ინსტრუმენტი იყო გიტარა, რამეს ისტორია თუ გაქვს. პირველი გიტარა იყო ნათლიათში მომცა რაღაცა ლენინგრადის ძველი აკუსტიკური გიტარა, რომელიც იყო პატარა და მაშინ გიტარაზე დაკვრას მასწავლე და ჩემი მეზობელი და თანასაყვარელი ადამიანი გია ჯაფარიძე, რომელიც თვითონ აკეთებდა გიტარებს. და ნუ პრინციპში ქონდა საშუალება რომ გიას გაკეთებულ გიტარებზე მეკრა, მაგრამ იმდენად ცუდი გრიფი ქონდა და იმდენად რთული იყო იმის პატარა თითებით იმაზე დაკვრა, რომ გიამ გამიკეთა და რაღაც ეგ ნატა დააწერა ესე რაღაცა წერტილებზე და ნუ ფისის ნიშანი ქონდა ბოლო წერტილის ნაცვლად და ნუ ეგ იყო ჩემი პირველი გიტარა, რომელზეც ვუკრავდი გამუდმებით, იმიტომ რომ მაგდენს აღარასდროს აღარ ვუკრავ, რამდენსაც მაშინ ვუკრავდი და თან ძალიან პატარა სახლში ვცხოვრობდით, ძალიან ბევრი ადამიანი და ეს რაღაცა შეკეტვა და დაკვრა არ შემეძლო, ამიტომ მახსოვს რომ ხშირად რაღაცა ტუალეტში ჩართულ სარეცხის მანქანაზე მჯდარო არ და ისე მიმეცადინია რა და ეხლა რომ მახსენდება ვფიქრობ ხოლმე რომ ყოჩა, ნატუკა, ყოჩა. იმიტომ რომ იმის მერე მაგდანი არ დამიკრავს ალბათ არასდროს რა. ანუ დამიკრავს თქვათ ჩემი სიმღერები ან მირეპეტიცია, მაგრამ ეს რომ მე მეცადინა, გამები მეკრა 4 საათი, პრინციპში მაშინ ვისწავლე ყველაფერი და მე ძალიან ცნორი ისე რომ არც ერთი გიტარა არ მიყიდია ჩემით. სუმ ჩუქნიანი. და რატო დაიმთხვა ეგრე არ ვიცი, მაგრამ ყველა გიტარა რაც მქონია არის ნაჩუქარი და ეგეც ძალიან მიხარია, იმიტომ რომ არ არის ხოლმე იაფისი ამოვნება და ხო ეხა ეს ჩემი ორი გიტარა რაც მაქვს, ორივე ნაჩუქარია და ორივე შვილივით მიყვარს, ამიტომ ხო მაგის პრობლემა აქვს ხოლმე არა, არც ქეს არ ვანიჭებ და არც სახელებს არ ვარქმევ, მაგრამ მიყვარს ძალიან. თუ შეგიძლია გაიხსენო ის მომენტი, როცა გადაწყვიტე რომ მუსიკაში გინდოდა რომ ყოფილიყავი და რას ნიშნავს შენთვის იყო მუსიკოსი? თუ რა თქმა უნდა თავს აპოზიციონებ მუსიკოსად. მაგეც ხო, მუსიკოსად არა, კი მუსიკოსიც ვარ, რა თქმა უნდა, რომ მუსიკოსი ვარ. მაგრამ პირველი არ არის ხოლმე ალბათ რაც თავში მომდის საკუთარ თავზე რა, თვით იდენტიფიკაციის მთავარი ეს არის რაღაცა ის მაგ ხო ცოტა უცნაურად მაგ ეგ. პირველი მომენტი იცი რა, მე მყავს ორი უფროსი და რომლებიც ერთი 10 წლით არის ჩემზე უფროსი და მეორე 15-ით. ამიტომ ჩემი მუსიკალური გემოვნების ჩამოყალიბება მიყვება ამათ ამბებს რა, ერთი უსმენდა რაღაცა, ერთი ჰენდრიქსს მე რო დავიბადე და მეორე ჯექსონს. ამიტომ რაღაცა სულ თინეიჯერიდების სახში სულ მუსიკა იყო ჩართული და ამ ხრივ მაშინვე უკვე ჩამოყალიბებული მქონდა გარკვეული რაღაც ეს მიმართულებები რა გემოვნების თვალსაზრისით. და ამიტომ მუსიკაში სულ ვიყავი ასე თუ ისე, მაგრამ აი დაკვრის მომენტი
აი არ ვიცი, მახსოვს რომ სკოლაში ბოლო მერხზე ვიჯექი, რაღაცა ჩემი მეგობრის მოცემულ CD-ს უსმენდი, CD player-ში ეს რომ ხტუნაობდა და რომ წვალობდი და ხატავდი რვეულის ბოლო ფურცელზე, რაღაც ის გრძელკაბიან და გიტარიან ქალს, იმიტომ რომ ეგრე წარმომედგინა, რომ გრძელი კაბა მეცვა და გიტარა მეჭირა და აი ეგ იყო პირველი როცა მივხვდი რომ ალბათ რა, როცა მივხვდი რომ კი მუსიკოსობა მინდა, მაგრამ მაშინ უფრო იყო ეს რაღაცა სახიხატის მომწონდა რა, რომ ეს რაღაცა გრძელი კაბით სცენაზე და გიტარით და მაგრა ვუკრავდი რა, ჩემს ფანტაზიაში, აი სოლოზე ვუკრავდი და ვალაპარაკებდი ამ გიტარას. ну რა თქმა უნდა, მე ეგეთ კარგი ინსტრუმენტალისტად ვერ ჩამოვყალიბდი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ეს ჩემი ფანტაზია რაც ყველაზე უცნაური ახდა. იმიტომ რომ კი, მართლა დავდექი მაკედან რაღაც 6 წელიწადში სცენაზე გრძელი გიტარით, გრძელი კაბით და გრძელი გიტარით, სხვათა შორის ძალიან გრძელი მენისა გრიფიჩოს გიტარა. ზოგადად ჩემი პირველი გამოცდილებითაც რაღაცა ყოველთვის რაღაცა რომანტიკული და კარგი წარმოდგენა გაქვს ამ ყველაფერზე, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მუსიკალურ ინდუსტრიაში უშუალოდ რო შეაბიჯებ, შეიძლება რაღაცა ისეთი დაბრკოლები შეგვხვდეს, რომ ან დემოტივაცია იყოს, ან ეს რაღაცნაირად პატარათი იმ რაღაცა რომანტიკულ ხატს რაღაცნაირად პატარათი წაითამაშოს ცუდად ასე რომ ვთქვათ რა. ხო და შენ რა დაბრკოლებები გქონია აი ამ 15 წლის განმავლობაში მუსიკალურ ინდუსტრიაში? იცი რა, მე ვერ ვიტყვი რომ ადამიანების მხრიდან რამე დაბრკოლება მქონდა რა, იმიტომ რომ პირიქით ძალიან გათამამებული ვიყავი ყურადღებით, დახმარებით, აი ეს პირველი წლები როცა ფეხს ვიდგამდი, ყველა მხრიდან მოდიოდა პირიქით ძალიან დიდი კეთილგანწყობა და დახმარება, იმიტომ რომ მაშინ ამდენი ქალია რო უკრავდნენ, ვიღაც ძალიან ცოტა უკრავს, მაგრამ მაშინ გოგოები ცოტა იყვნენ და მით უმეტეს ვინც რაღაცა ვთქვათ გიტარაზე უკრავდა ან რაღაცა ესეთი. ამიტომ უფროსი თაობის მუსიკოსებისგან, ვინც გარშემო იყო მაშინ, მქონდა დიდი მხარდაჭერა, თანადგომა და ნუ ყველა უკრავდა ჩემთან ერთად და იმ მოდიოდნენ და რეპეტიციაზე არ აგვიანებდნენ, ოღონდ ისეთ მუსიკოსებზე ვლაპარაკობ, რომლებიც ნუ არ ვიცი, საუკეთესოები არიან დღემდე ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და ამიტომ ამ ხრივ არანაირი დაბრკოლება არ მქონია რა და თან ეგ ის პერიოდია, როცა იმას რო სარეპეტიციო არ გაქვს და იმას რომ რაღაცა კარგი აპარატურა არ გაქვს, არ აღიქვამ დაბრკოლებათ რა, ეს ეხლა უკვე შეიძლება რომ აღარ შეგეძლოს რაღაცა გაუმართავ აპარატურასთან რაღაცა ურთიერთქმედება. მაშინ მე ესე ვერ აღვიქვა რომ რაღაცა დაბრკოლება მქონდა. ნუ დაბრკოლებები არის უფრო რაღაცა შიდა, ხო, რაღაცა იქ ფინანსური მხარია, რომელსაც ვერსად ვერ გავექცევით. იქ არის რაღაცა შეთავსება როგორ ხდება ამისი, ხო, იმიტომ რომ აქედან რაღაცა ამითი ვერ გადარჩები, უნდა რაღაცნაირად იცხოვრო და გიწევს სხვა ბევრი საქმის კეთება და ამას აკლდება ეს დრო. ეს არის ალბათ დღემდე ჩემთვის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა და დანარჩენი აი ესე რომ ვთქვათ რაღაცა იქ რა სადმე დავიჩაგრე ან რაღაცა ვინმე რამეში ხელი შემიშალა არა პირიქით მაგითი ძალიან ბედნიერი და გათამამებული ვიყავი ყოველთვის. ისეთ რატომ არის რომ ფინანსური მხარდაჭერა არ ხდება მუსიკოსების არც ადრე ხდებოდა და ეხაც პრინციპში ჩემი განმსახედიდან არ ხდება და შენი აზრით რა არის მაგის მიზეზი? მან არის მთავარი კითხვა ვინ უნდა დაუჭიროს მხარი მუსიკოსებს ფინანსურად რა ვლაპარაკობთ სახელმწიფოზე ვლაპარაკობთ რაღაცა სხვა სექტორებზე თუ ანუ როგორ მუშაობს ზოგადად ეგ ინდუსტრია. შემთხვევაში მე მაგაზე პასუხი არ მაქვს, იმიტომ რომ რაღაცა ვერ ვფიქრობ ამაზე, ვერსად ვერ მივდივარ რა, ანუ არ ვიცი როგორ უნდა მუშაობდეს ტექნიკურად რა, რაღაცა იქ ხო რაღაც არის მიღმა რა, ჩემს კომპეტენციას მიღმა და პირიქით ეგ მაწუხებს სულ რომ მე მიწევს ამაზე ფიქრი, რატო როგორ საიდან უნდა მოდიოდეს ეს ფინანსები, მაგრამ ფაქტია რომ არც ერთი ნაწილი ამ ინფრასტრუქტურის და ინდუსტრიის არ მუშაობს სათანადოდ და რატო არ მუშაობს მაგაზე პასუხი მართლა დღემდე არ მაქვს. ძალიან ხშირად გვილაპარაკია მაგაზე, მაგრამ ძალიან საინტერესოა რას გვიწერან, რომ მე როგორც მუსიკოს მიწევს რომ ამაზე ვიფიქრო, როცა პრინციპში შეიძლება საერთოდ არ არის სექშენი და არც უნდა იყოს სექშენი რაღაც კონცერნი ასე რომ ვთქვათ, რომ მაგაზე იფიქრო ფინანსური შემოსავალი, რაც როცა ვთქვათ კარგ დაწყობილ მუსიკალურ ინდუსტრიაში შეიძლება არსებობდეს as მენეჯერი და სხვადასხვა რაღაცა რგოლები, ხო, რომლებიც ამაზე ზრუნავენ, შეიძლება სახელმწიფოც იყოს ჩართული აქტიურად იმაში, რომ ვთქვათ, მიხედოს მუსიკალურ ინდუსტრიას ქვეყანაში, მაგრამ ხო, ასევე მინდა ვახსენო სივრცეებზე.
იმიტომ რომ თქვა ჩვენ გვაქვს ბევრი ალტერნატიული სივრცე, სადაც თქვა ელექტრონული მუსიკაც იკვრება. მართალია რამოდენიმე ვენი უმოკედა იწყო რაღაცა აკუსტიკური ლაივების გაკეთებაც სივრცეებში, მაგრამ აი რაღაცა ისეთი სივრცეები თითქოს მუსიკთან მისთვის რო ლაივ მუსიკისთვის უფრო ნაკლები არის, მე როგორც ხვდები შენი გამოცდილებითაც და მე მგონი ადრეს თქვი კიდეც რომ რაღაც ის ძალიან ცუდი გამოცდილებაც ქონია ლაივთან მიმართებაში, რაღაც შეიძლება შენი ხმა არ გესმოდეს, თქვა აპარატურის გამო რაღაც ესეთი სიტუაციები იყოს. ხო, სივრცეები ცოტა, თუ თქვა ვიზუალურად საინტერესოა და მოგწონს აპარატურის პრობლემა, თუ აპარატურის პრობლემა არ არის, კიდე რაღაც სხვა არის. ამ ელექტრონული მუსიკისთვის განკუთვნილი სივრცეების გამოყენებაც იქნებოდა შესაძლებელი, რომ არა ის ფაქტი, რომ სხვადასხვა აპარატურაა საჭირო ამისთვის რა, ეხლა full band-ისთვის რაღაცა სხვა რაღაცები გჭირდება და ვთქვათ ელექტრონული მუსიკისთვის მაგდენი რაღაცა არ არის, სხვა რაღაცებია საჭირო და ამიტომ ხო, ეხლა მე რო ვფიქრობ ხოლმე რომ ვთქვათ, აი კარგი, მოდი კიდე ერთხელ გავაკეთო ლაივი, მე რო ვფიქრობ რომ აი სად გავაკეთო, მე რო ვფიქრობ რომ არა მესარება არ შემიძლია, იმიტომ რომ ახსენდება რამდენ რესურსს ვდებ მე ამ ყველაფერში და რამდენად რაღაცა ისეთი არის ჩქარა წარმავალი და უცებ რაღაცა ის რაღაც 1 საათია რომლის დროსაც ძალიან ბევრი ნერვიულობ რო იქეს ხო არ არის გაუმართავი იქეს როგორ არის ნუ აღარ მინდა ხო ოღონდ კი არ წუწუნებ ან რაღაცა მაგ იმითი კი არ ვამბობ უბრალოდ მეზარება უკვე რა ნუ რაღაცა 20 წლისას შემიძლია ხა აღარ შემიძლია შეგებია კი ნატკა, შენ გაქვს საინტერესო ისტორია ბერლინთან დაკავშირებით და ეგ ისტორიაც რო გაგვიზიარო, იმიტომ რომ როგორც ვიცი, ერთასაც უბრალოდ გავწყვიტე, რომ ჩემს ყველა გიტარას ხელს მოვკიდებ და წავალ ბერლინში. და რა ხდებოდა ეგ ისტორია რო გამიზიარო და როგორ გააწყვიტე ეგ? არაფერი რაც ვიჯექი და გადავწყვიტე რომ მოდი მე წავალ ბერლინში რაღაცას შევცვლი. და მოვკიდე მართლა ჩემს გიტარას ხელი და წავედი ბერლინში და პრინციპში თან ციოდა უკვე ცხოვრობდი ღუმელიან სახლში რომელსაც ყოველდღე ვუკეთებდი და ცდილობდი რომ ბევრი დამეკრა. მახსოვს და ძალიან ბევრიც უკარი, ბევრი სიმღერა დავწერე მაგ პერიოდში. მაგრამ თან მე ვარ ესეთი ზარმაცი რა, ზარმაცი არა დაკვრის თვალსაზრისით, არამედ რაღაც აი ამ მენეჯმენტის ლოჯისტიკის ამბავში საერთოდ არ მინდა საერთოდ ჩართვა და ნუ მაშინ პირველად გადავწყვიტე რომ მოდი ახლა მე ავიღებ შევაგროვებ სიას ადგილების და დავგზავნი მეილებს რომ დამბუქონ და ნუ კაი ჯერ დღეში 2 წელს გზავნიდი მე დღეში 3 წელს მე მივხვდი 10 უნდა გავგზავნო და ნუ მე მივხვდი რომ ეს არის ცალკე სამსახური რომელსაც მე ვერ გავწვდები, იმიტომ რომ არაფრით არ შემიძლია და რაღაცნაირად ბოლოს მახსოვს რომ ერთ რაღაცა სივრცეში დაუკარი. ეგეც ძალიან სასაცილო იყო, იმიტომ რომ იყო რაღაცა ავანგარდული მუსიკის სივრცე და ნუ ეხა ბერლინური გაგებით ავანგარდული მუსიკა არის, ნუ ძალიან ავანგარდული მუსიკა. და ნუ ეს სონგები, სიმღერები, თავისი რაღაცა ესეთი კლასიკური განვითარებით ცოტა არ ეწერება, მაგრამ ამათ რომ მომწერეს რომ მოდი, მეც ვთქვი რომ დიახ, ძალიან უცნაური ვარ. ძალიან უცნაური ადამიანი ვარ და მე მიღეთ თქვენს წრეში და ნუ მივედი და ეს რაღაცა 5 არტისტი უკრავდა იმ დღეს და ნუ ერთი აი არ ვიცი, ხა ძალიან სასაცილო, მაგრამ რაღაცას ვიგონებ, მაგრამ ნუ ერთი რაღაცა თავის წვერზე უკრავდა. მეორე რაღაცა ცხოველი ყავდა მოყვანილი და აცინებდა, აი არ ვიცი რაღაცა. და ბოლოს გამოვედი მე, ჩემი თეთრი კოლგოტით და გიტარით და ლამაზი სიმღერები შევთავაზე აუდიტორიას. ნუ ძალიან დიდი იმედგაცრუება იყო ალბათ იქ მოსული მსვენელისთვის, მაგრამ მე ვთვლი რომ ამანგარდი ჩვენ დროში არის სიმღერების დაკვრა, დიახ. კლასიკური სიმღერების დაკვრა რაღაცა. ეგ არის უკვე რა, ხო. ეგ გადის ავანგარდში. იმიტომ რომ რაღაც იმდა ყველა უკვე ცდილობს რაღაც განსაკუთრებული განსხვავებული რაღაც აკეთოს, რომ თითქოს აი უბრალოდ კლასიკური გაგებით გიტარაზე დაკვრა და სიმღერის შესრულება თითქოს უკვე ხო. ხო, ნუ მან ბევრი ჩაშლა ეხა რა რაღაცა სულ ვამბობ ხოლმე რომ თანამედროვე მსმენელის ყურს უფრო მეტად შეუძლია მიიღოს რაღაცა სრულიად დესტრუქტურირებული და დაშლილი თავის თავშივე რა თავიდანვე
რაღაც ambient-ი მაგალითად, ან რაღაცა noise-ი, ან რაღაცა, რომელიც არც ერთ სქემას და არც ერთ სტრუქტურას არ ექვემდებარება, ვიდრე აიღო თქვა კლასიკური სიმღერის სტრუქტურა და ოდნავ შეცვალო რა. არ გააკეთო თქვა AB და რაღაცა C იყოს მესამე და არსად არ მეორდებოდეს მის სამღერი. აი ამ ოდნავ შეცვლილი სტრუქტურის მიღება უფრო უჭერს, იმიტომ რომ რაღაცა აწუხებს, იმიტომ რომ რაღაცა უჩვეულოა აი ამ ნაცნობ ფორმაში რა. ამიტომ ვისთვის რა არის ეს თუ გიფიქრე ამას? არ ვიცი, რამ გამოიწვია, მაგრამ ფაქტად რჩება რა, რომ რაღაცა ანუ გულისხმობ რომ უფრო რაღაც განმეორებითი არა, პირიქით, ანუ ვამბობ, რომ აი სრულიად შეუსაბამო და სრულიად დაშლილი რაღაცის მოსმენა რატომღაც უფრო ეადვილება მსმენელს, ვიდრე მაგალითად მუსიკის, რომელიც აი ოდნავ არის გადასული ნაცნობი ფორმიდან, იმიტომ რომ ის რაღაცა ნაცნობ ფორმაში, როცა რაღაცას ცული აწუხებს ყურს და როცა თავიდანვე რაღაცა უცნობს და უჩვეულოს აკეთებ, მაშინ რაღაცა იცის, რომ ნუ ეს რაღაც ახალია და მოდი შანსს მივცემ. ამიტომ ჩემი მუსიკა იმათვისაც ცოტა უცნაური იყო, იმიტომ რომ კი მქვია რომ სიმღერა, მაგრამ ცვლის ოდნავ აი ამ რაღაცა მიღებულ ფორმებს რა. რაც ჩემთვის ყველაზე საინტერესოა, რაც აი ამ არსებული ფორმებით მუშაობა და სტრუქტურების სახით ცვლილება ოდნავ. და არა მთლიანად თქვა. ოკეი. ხო, ამიტომ ძალიან ვერ ვახალისე ბერლინელი ავანგარდისტები. რა პერიოდი დაყავ ესე ბერლინში? ცოტა. 3 თვე რაც ეს არის რა ქვია. სხვაობა რამე იქცენი ისე აკაურ სივრცესა და აკაურ მუსიკალურ სივრცეს შორის? მე არ მიყვარს ბერლინი. არც მოსხეთაში. მიყვარს ნუ ჩემი ბერლინი, რომელთანაც რაღაც მოგონებები მაქვს და ეს რაღაცა სადაც ვეირინობ ხოლმე და სადაც რაღაცა მეგობრებს ნახულობ, მაგრამ ჩემთვის აი რაღაცა აქ მუშაობა ბევრად უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ რაღაცა შეზღუდულ რესურსთან გიწევს მუშაობა და ხო, რაღაცა მომწონს, აი მიკროსივრცეში მუშაობა უფრო მომწონს, ვიდრე რაღაცა გაფანტულ. აი ჩემთვის ბერლინი ძალიან გაფანტულია და მუსიკალურადაც გაფანტულია და კი ეკლექტურია ბევრად უფრო შეიძლება, მაგრამ ამაში თავის პოვნა ბევრად უფრო გიჭირს და მე მგონია რომ თვითმიზანი არ არის რაღაც ქარისტის ხულებთან ბრძოლა და რაღაცა სრულიად ქაოტურში თავის ჩაძირვა და იქ პოვნა შენი ადგილის რა. მე ძალიან მომწონს აქ ყოფნა და აქ მუშაობა, იმიტომ რომ რაღაცა ბევრი სივრცეა ბევრად უფრო აუთვისებელი და რაღაცა შენ ქვეყანაში თუ შეგიძლია რომ ამ სივრცეებისთვის რაღაცა გააკეთო, მგონია რომ ბევრად უფრო საინტერესოა ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. ხო, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე გულდასაწყვეტი არის ხოლმე ის, რომ მუსიკოსი, რომელიც აქ აკეთებს იდენტურ საქმეს, უბრალოდ ლოკაციას რო შეუცვლიან და თქვა ჩავსვათ რაღაცა გერმანიაში ან ამერიკაში იდენტურ საქმეს აკეთებს იქ, რაღაცნაირად ხდება, რომ აქედან ბევრად უფრო დაფასებული არის მუსიკოსი. ვიდრე აქ მყოფი. და აი მაგაზეც რაღაცა ვერ ხვდები ხოლმე რატო ხდება ეგ რო თითქოს აი აქედან წასვლა, ესეთი საბჭო მიჩნდება ხოლმე, აქედან წასვლა თითქოს რაღაცა გამარჯვებასავით არის ამ ბევრ შემთხვევაში მუსიკოს, ანუ ხალხის თავში, მუსიკოს როცა ეხება. იცი რა, მე მგონია რომ მან უფრო ფასდება ის რაღაცა შრომა, რაც მართლა უნდა გაწიოს ამ მუსიკოსმა თუ მხატვარმა რა აქვს მნიშვნელობა, რომელიც მიდის რა, იმიტომ რომ ყველამ ვიცით ჯერ რამხელა ბიუროკრატიასთან უწევს შეჯახება იმისთვის რომ წავიდეს, მე იქ როგორი რთულია თავის დაფუძნება და მე მგონია და მინდა მჯეროდეს რომ უფრო აი ამას ვაფასებთ რა. უფრო ამას უფასებს აქაური გადმოსახედიდან ხალხი, რომ აი ძალიან ბევრი იშრომა. იქ რო რაღაცას მიაღწია, ეს ნიშნავს რომ ძალიან ბევრი იშრომა და მინდა რომ ძალიან ესე დადებით ჭრილში ვუყურო ამას და ვთვლიდე რომ შრომა ფასდება რა, იმიტომ რომ არა მგონია რომ რაღაცა ჩვენ ვგჯეროდეს რომ რაღაცა არ ვიცი პირობითად გერმანელი მსმენელი უფრო დახვეწილია ვიდრე ქართული. რაღაცა ეგ არ მგონია რომ იყოს. უფრო ალბათ ის არის რომ აინახე როგორი შრომა რომ ამას მიაღწია. ოკეი, ძალიან კაი კუთხეა, მაგაზე არ დავფიქრე. ძალიან ოპტიმისტური არის და ხო. იმიტომ რომ ყველა წავს უვარდროებით და ყველამ ვიცით რამხელა მართლა ბრძოლა უნდა გადაიტანო.
და მით უმეტეს ის მუსიკოსები ვთქვათ, რომლებიც 90-იანებში წავიდნენ, ან ცოტა გვიან, და იმათთვის ხო წარმოგიდგენია რა გაიარეს იმისთვის, რომ რაღაცა რამდენიმე კონცერტი ქონოდათ, ან რაღაცა შემოსავალი ქონოდათ მუსიკით. ოკეი. ნატკო, ასევე შევეხები შენს მუსიკის გარეთ საქმიანობას, როგორც იცი, წიგნი გამოდის შენი ახლა. და შეიძლება ეგეც რო გაგიწია რომ მაგის ხო, ეგრე ჩემი მეორე ნაწილი, რომ მაგიტო ვამბობ, რომ მუსიკოსად, მარტო მუსიკოსად, აი რომ მეკითხები ან ვიხარ, თუმცა ეგ ნაწილი ბევრად უფრო ნაკლებად იციან ჩემო უახლოესმა გარემოცვამაც კი. იმიტომ რომ წერდი ბევრად უფრო ადრე ვიდრე მუსიკალური მოღვაწეობა დავიწყე, მაგრამ არასდროს რატომღაც არ მქონდა სურვილი ამისი ესე გარეთ გამოტანის, მაგრამ რაღაცნაირად ესე აწყო ბოლო პერიოდში, რომ ხო, გამოდის ჩემი რომანი, რომელსაც დიდი ხანი ვწერდი, ძალიან, რაცა 7 წელი ვწერდი და მე კიდევ ამუშავებდი და ახლა გამოვა. და ცოტა უნერვიულობ მაგაზე, იმიტომ ბევრად უფრო მეტად ვიდრე რაღაცა მუსიკალური ნაწარმოების ან ვიდეოს პრეზენტაციის პერიოდში ხელავ ხოლმე. წარმატებები. იმიტომ რომ ტექსტი უფრო ისეთია ნაკლებად არის დამოკიდებული თქვათ რაღაცა სხეულებრივ აღქმაზე და როგორც მუსიკა ესე პირდაპირ არ შემოდის რა რაღაცა ისჭირდება რაციონალური ჩართულობა და აი ეგ არ ვიცი როგორ ხდება პირველი გამოცდილება. შენიერი. ისა თუ სწორად მახსოვს ზოგადად მუსიკაში ქართულენას არ იყენებ ხო? და მაგრამ წერ ქართულად. ძალიან საინტერესოა. ძალიან ჩემთვისაც საინტერესო ფენომენია, იმიტომ რომ აი არანაირი წარმოდგენა არ მაქვს ეგ როგორ მოხდა, იმიტომ რომ ბევრად ხო ცხადია რომ ბევრად უფრო კარგად მემორჩილება ქართული ენა, ბევრად უფრო კარგად ვფლობ და რაღაცა წერისას აბსოლუტურად თავისუფალი ვარ როგორც თევზი წყალში და მუსიკაში ვერ ვიყენებ. ძალიან ბევრჯერ ვცადე რაღაცა დავინტერესდი მოდი აბა როგორ გამოვა, მაგრამ მე ეგეთი დასკვნა მაქვს და ეს თეორიაა, რომ იმდენად რაღაცნაირი ღია ბგერებს ითხოვს ჩემი ვოკალის პარტიები, რომ აი ამ თანხმოვნებს ვერ ითვისებს კარგად რა, იმიტომ რომ მე ჯერ ვწერ მუსიკალურ ფრაზას და მე ვადებ ტექსტს, ან ჩემ შემთხვევაში არ ხდება, რომ აი რაღაცა გიტარა დავიჭირო და პირდაპირ ტექსტი ვიმღერე არასდროს, იმიტომ რომ წერ მუსიკალურ ფრაზებს და მე ვუხამებ ტექსტს და ვერ ჩავსვი ვერც ერთხელ, იმიტომ რომ სავარაუდოდ, იმიტომ რომ ხო რაღაცნაირი სხვანაირი წყობა აქვს ხმოვნების და თანხმოვნების რა მგერების და რაღაცა ქართული არ ვერ შემოდის კარგად რა. თუმცა რაღაცა არ მგონია რომ ეს ამაც ინგლისურია ისენა, რომელზეც უფრო ადვილია სიმღერა. ხანდახან მიფიქრია რომ მოდი აბა საერთოდ ენას არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ მე არ მაქვს მუსიკაში ტექსტის აუცილებლობა და მოთხოვნილება რა, ძირითად სათქმელს უკვე მუსიკით ვამბობ და ამიტომ მიჭირს ხოლმე მე ტექსტის წერა და თავიდან მეგონა რომ ეგ სისუსტეა და აი რაღაცა ცუდი songwriter-ი ვარ, იმიტომ რომ ტექსტზე არ მოდის ამ ხელა აქცენტი, მაგრამ მე მივხვდი რომ უბრალოდ ესეთი მუსიკოსი ვარ, რომელსაც ენით დამატებითი ინფორმაციის ჩადება კომპოზიციაში აღარ ჭირდება და ეხლა ვფიქრობ, რომ ხო, რაღაცა ეტაპი დგება, როცა უკვე უნდა საერთოდ ენას თავი დავანებო და ტექსტს თავი უნდა დავანებო მუსიკაში და გადავიდე უკვე რაღაცა ალტერნატიული სიმღერის ალტერნატიულ მეთოდებზე, სადაც ხმა უკვე ინსტრუმენტი იქნება და აღარ იქნება რაღაცა აზრის გამოხატვის, ამ ფორმით აზრის გამოხატვის ინსტრუმენტი რა. ახლა მუსიკას თუ დაველოდებით, შეიძლება მასეთი იყოს? ჯერჯერობით ეხლა რაზეც მუშაობ, ეგ არ იქნება ეგეთი, იმიტომ რომ მან ზუსტადაც ერთ-ერთი პირველი ცდელობა იყო, როცა დავჯექი და რაღაცა კონცეპტუალურად შევკარი ტექსტი, მუსიკა და მანიფესტი, რაც უნდა იყოს ეგ იპი. როდისთვის ყოფილა მასაშორება მომსწრებით? არ ვიცი, არაფერს ვერ გეტყვით. როცა ღმერთი როცა გავაძლიეროთ ხო? ხო, არა, იმედია რომ მალე, იმიტომ რომ ძალიან მოწოდიდებული ვარ, რომ ამჯერად მაინც შუა გზაში არ ვთქვა, რომ
დავიღალე და არ გავაჩერე, იმიტომ რომ ყოველთვის ეგრე ხდება და სულ მეკითხებიან ხოლმე, რომ კი, მაგრამ ნუ აი ვიდეოები, კი, ლაივი, კი, გვინახავს შენი ლაივ შესრულება, მაგრამ აი ალბომი სად არის და მე მაგაზეც კი არ მაქვს პასუხი, რატო არ არის ალბომი, იმიტომ რომ ეს აი გაჩერების მომენტი თვითონ გარემოდან გამომდინარე და რამე დაბრკოლების გამო არის თუ უბრალოდ სრულიად ხასიათის გამო არის? იცი რა, ჩვენ რაზეც ხშირად არ ვლაპარაკობთ ხოლმე და რაზეც მუსიკოსები არ ლაპარაკობენ ხოლმე, არის რომ მუსიკოსი არის შემოქმედი თავისი ბუნებით, ხო? შემოქმედ ადამიანს აუცილებელია და უნდა ჰქონდეს რყევები, თუნდაც რაღაცა ფსიქიკასთან დაკავშირებული, ხასიათთან, ცხოვრების ბევრი რაღაცა კომპონენტია, რაც წესით ძალიან გაფერხებს ამ ყველაფერში, მაგრამ ამაზე არავინ არ ლაპარაკობს პირდაპირ, არა, უბრალოდ ზოგი ლაპარაკობს, როგორ არა, მაგრამ ნუ პირდაპირ გამოდივართ ხოლმე და პირდაპირ ხალხი ხედავს, რომ მზად გავუპრანჭულები, ნარეპეტიციები, გავდივართ, ვუკრავთ, ვაკეთებთ, მაგრამ აი ეს სტაგნაციის პერიოდები ალბათ ეხა შედარებით ახალგაზრდა მუსიკოსებს რაღაცა სუმიდა ხოლმე რომ უთხრა რომ ნუ გეშინიათ მაგისი, იმიტომ რომ ეგ აუცილებლად იქნება, შეგვიძლია გაგრძელდეს დიდხანს, შეიძლება 4 თვე ვერქნა, შეიძლება 1 თვე, შეიძლება უბრალოდ იწვედა ჭერში იყურო, ეგ აუცილებლად მოხდება და ამის არ უნდა გეშინოდეს, მაგრამ მე შედარებით ბევრი მქონია ეგ პერიოდი. სხვადასხვა მიზეზით გამოწვეული, შეიძლება ეს ყოფილიყო რაღაცა ფსიქოლოგიური, რაღაცა სირთულეებიდან გამოწვეული, რაღაცა ეტაპები დგება, როცა უბრალოდ ვერ უკრავდა. ჩემ შემთხვევაში ეგ ეტაპები ხშირია ხოლმე. და ვჩერდები. ეხა ბოლო წლებში ვისწავლე, რომ აღარ შფოთავ ამ დროს და აღარ ვცდილობ, რომ აი რაღაცა, იმიტომ რომ თუ მაგ დროს ვცდილობ დაკვრას, თუ მაგ დროს ვცდილობ მუშაობას, შეიძლება ისე გადავიწვა, რომ მე კიდე უფრო დიდხანს ვეღარ შევეხონ. მე მქონია პერიოდები, როცა ეს რაღაცა უბრალოდ ვიწექი და გიტარას უყურებდი და თრემლები მომდიოდა უკვე იმიტომ, რომ ვერ ვეკარებოდი რა, არ შემეძლო. ხო და ეს რყევები სულ არის რა და შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს. ერთი ეგ არის ხოლმე მიზეზი, რატომაც ამ პაუზებს ვიღებ ხოლმე. მეორეა, რომ ყოველთვის არ მაქვს რაღაცა სათქმელი რა და მე როცა სათქმელი არ მაქვს, არ შემიძლია ლაპარაკი. ნატკო, ახლა ახსენე, რომ ხანდახან სათქმელი არ მაქვს ხოლმე. და თუ შეგიძლია გაგვიწია, რომ რა არის ხოლმე შენი ძირითადი სათქმელი მუსიკაში? ანუ ყველაფერი რაც ისეა სათქმელი რა, ну, რასაც ვთქვათ, პროზაში ვამბობ, რაც როგორც ადამიანს მაქვს სათქმელი, რაც მინდა რომ რაღაცნაირად დავაფიქსირო და გავავრცელო, ვთქვათ, ხო? ანუ თემები ესე კონკრეტული თემა არასდროს არ მაქვს ხოლმე, იმიტომ რომ ჩემი მუსიკა მგონია რომ არის ცოტა უფრო განწყობის მუსიკა და უფრო განწყობებს გამოხატავს და უფრო მდგომარეობებს და უფრო რაღაცა შიდა პროცესებს ასახავს ვიდრე ვთქვათ რაღაცა კონკრეტულ თემებზე დაკვირვება ხო ანუ რაღაცა მე არ ვწერ სიყვარულზე მე არ ვწერ ვთქვათ რაღაცა ესეთ კონკრეტულ თემებზე რა რაც ჩემი როგორც რაღაცა ინდივიდის მსოფლმხედველობაში დევს ყველაფერი გადადის მუსიკაში რა მაგრამ ძირითადად მე მაინც რაღაცა უფრო ემოციის რაღაცა ეს არის ილუსტრაცია ხოლმე რაღაც ძირითადად ალბათ უფრო ისეთი რაღაცნაირი უარყოფითის შეიძლება, იმიტომ რომ უფრო ინტენსიურია ხოლმე რა. ეს სხვათა შორის საინტერესო საკითხია, იმიტომ რომ რაღაცა ხშირად მსმენია ხოლმე, რომ აი მხიარული მუსიკა რატო არ გაქვს ან რაღაცა უფრო აქტიური რატო არ არის ან აგრესია რატო არ ჩანს ან რაღაცა სხვა ისეთი, მაგრამ ჩემთვის ჩემი მუსიკა არის ძალიან სხვადასხვა რაღაცის შესახებ რა. მე რომ მკითხო რაღაცა 4 სიმღერიდან ერთი ჩემთვის ძალიან მხიარულია, ერთი პირიქით ძალიან ესეთია, სევდიანი, კიდე ერთი არის რაღაც. ანუ ჩემთვის გამოირჩევა რა, მაგრამ ეტყობა ესეთი აღქმისთვის ეგეთი თვალსაჩინო არ არის, მაგრამ ну ხო მე როგორც რაღაცა მე მგონია რომ ყველა მუსიკოსი და ყველა შემოქმედი არ აქვს მნიშვნელობა დარგს რაღაცას იკვლევს და ჩემი კვლევის საგანი არ არის რაღაცა ნათელი მხარე ცხოვრების რა ანუ ეგრე მივიღე ეგრე თქვი რომ ну რაღაცა ვიღაცები იკვლევენ მეორე მხარეს და მე მაინტერესებს ეს მეორე მხარე და ამაზე მინდა რეფლექსია ეგ არის და ეგ ნატო ამ პოდკასტის დასასრულისკენ ასევე ძალიან მეინტერესებს შენი სახელის ისტორია. აინე მერმესი. და თუ შეგიძლია როგორ გავგვიზიარო. ხო, ეს აინე მერმე არის აი იმ რომანის მთავარი გმირი, რომელიც ახლა გამავა.
და არანაირი ესეთი, იქ არის რაღაცა დროზე ალაპარაკი და ამ რაღაცა წარსული ახლანდელი მომავალის ამბავია და მერმე არის მერე და აინე რაღაცა უბრალოდ აი ჟღერადობის გამოა აინე რა რაღაცა ღია სახელია და თან რაღაცა პატარა კვეთა აქვს თურქულ ანესთან, რომელიც ნიშნავს დედას. და ამ პერსონაჟს ესე დავარქვი, მაგრამ მე იმდენად არ ვაპირებდი ამ წიგნის დაბეჭდას და გამოცემას არასდროს, როცა ვიფიქრე რომ ჭირდება სასცენო სახელი, ვიფიქრე რომ მოდი ახლა მე ამას მოვპარავ. ამ სახელს და ჩემს პერსონაჟს მოვპარე სახელი და მერეთად გამომენტი, როცა ეს წიგნი იბეჭდება და ხა აინე მერმეთი იბეჭდება ეს წიგნის ფსევდონიმით იბეჭდება და ხო აინე მერმე, აინე მერმე წიგნის ავტორი და აინე მერმე მთავარი გმირი, ესეთი სამაია გამოვიდა. სამნი ვართ ახლა ამ ეტაპზე. ერთი მუსიკოსი, ერთი მწერალი და ერთი მთავარი გმირი. მთავარი გმირის მუსიკოსია თუ არა? არა. არ არის ავტობიოგრაფიული. ნაწილობრივ არის, მაგრამ ხო იქნება. ოკეი. ცოტა დარდობდი მაგაზე, რომ ეხა რაღა ვქნა, იმიტომ რომ იმას სახელს ვეღარ ვართმევ. მეც ვერავირთმევ და გავიჭედეთ, მაგრამ შედობიანად შევთანხმდით სამივე, რომ შვენიერ. მოდი კარგად ვიყოთ ერთად. ნატიკა, უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ამ არჩევების წესში მოგვიწვია. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენს დრო გამონახე და დიდი მადლობა ამ არჩევების საუბრისთვის. დიდი მადლობა თქვენ.